განათლების საერთაშორისო ცენტრსა და რისკების მართვის სადაზღვევო კომპანიას Global Benefits შორის მემორანდუმი გაფრომდა. მემორანდუმის მიზანია ცენტრის ბენეფიციარებისთვის საერთაშორისო სტუდენტური დაზღვევის შეთავაზება. წლის განმავლობაში კომპანია რამდენიმე სტუდენტს უფინანსებს საზღვარგარეთ სწავლას. ჩვენი კომპანია უზრუნველყოფს რამოდენიმე სტუდენტის დაფინანსებას, კონკრეტულად სადაზღვეო მიმართულებებზე, ბიზნესის მიმართულებით ვაპირებთ, რომ გავხსნათ ეს თქვათ განათლების ეს მიმართულება და ასევე რისკების მართვასა და შეფასებაზე. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც კერძო სტრუქტურა შემოდის თანადაფინანსებაში სახელმწიფოსთან. ჩვენ უკვე ყავს 340-მდე აპლიკანტი დაფინანსებული და იმედი გვაქვს, რომ Global Benefits-ის მაგალითი საინტერესო იქნება სხვა კერძო სტრუქტურებისთვისაც თანადაფინანსების თვალსაზრისით ჩვენი სტუდენტებისთვის.